უსმინათ, აირჩიეთ და ისიამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით. Salamam shvedobis radio medis eterchia gadatsema katos saghamoebis aetero studiashi mushaut me kato khmis rejisori magi megi mazmishvili kidev erti uchinari tsevri romelis jerjerobit archans da megi ramden tveshi unakhavt ert tveshi da nu talta tsxade katsi romelis gakhda paraskevi misha meminoshvili da chven vart isev literaturulebi ar gvidginet tkveni archevani ser saghamoshvedobisa მეკი შოკოლადის ჯამის ბედნიერების გან ყურს არ დამაკლებოდა და ცოტა ხმა მომიმატერა. საღამშილობისა კატო და საღამშილობისა ძირფასო რადიო მსმენელებო, პარასკევია და რაღაცნაირად ისე მოხდა რომ ჩემდაუნებურად პარასკევი ყოველთვის ვიყავი და ყოველთვის მიყვარდა ახლა განსაკუთრებით. ხო და რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ სტუმარს და ჩვენს დღევანდელ საუბრის თემას, ნუ ჯერჯერობით თქვენ მოგეხსენებათ რომ ეს პარასკევი, პარასკევის სტუმრობა ჩემი იმით არის განპირობებული კოდექს აუდიოს ფარგლებში, როგორც იწერება ხოლმე ანონში და ჩვენ ყოველთვის საუბრობთ იმ მწერალზე, უბრალოდ იმ მწერლის შემოქმედებას არ განვიხილოთ, უბრალოდ ჩვენ ნამდვილად პირადად მე არა ვარ ლიტერატორი და არაც კრიტიკოსი და რაღაცნაირად ცოტათი უხერხულად ვგრძნობთ თავს შესაძლოა ლიტერატურულ საღამოებში სტუმრის სტატუსი მაქვს, თუმცა კოდექს აუდიოს ფარგლებში უკვე აღარ აქვს თუ რატომ ყოველდღე ამსმენელი ალბათ ისმენს ჯერჯერობით ჩესტერტონის მამა ბრაუნის შესახებ მოთხრობებს, რომელიც 12 საათიან პირველ საათამდე გადის და ჩვენ აი ამ ავტორებიდან გამომდინარე საუბრობთ ხოლმე ამ თომ ავტორზე, თუმცა ჩვენ უკვე გავაკეთეთ კატო გამონაკლისი ორი, პირველი ეს იყო გრიგორი რობერტსი, რო შანტარამზე ვისაუბრეთ, შემდეგ ვისაუბრეთ აკუნინზე და დღესაც იქნება გამონაკლისი და ფაქტობრივად ეს არის ანუ თუ ჩვენ საუბრობთ მწერლებზე და თუ ჩვენს აუდიო კოლექციაში შედიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც მხოლოდ 70 წელი უნდა იყვნენ გარდაცვლილები და ცოტათი ესეთი გვაქვს ჯერჯერობით ეს ავტორო უფლებებთან დაკავშირებული უხერხულობა რო არ შეიქმნას, ამით არის ნუ ეთერში გაშვება, თუმცა ჩვენ აი გარკვეული ის პერიოდი, როდესაც ნუ ერთი კვირი, ორი კვირა უკვე გადის, მესამე კვირა, შემდგომი კვირაც მამა ბრაუნის ისტორიებს მოისმენს ჩვენი მსმენელი და დიდი მადლობელი ვარ ყველასი ვინც ამას ეხმიანება, ნუ ვინც შენს მეუბნები ხოლმე კატო, შენს ქცევი ხოლმე და დიდი მადლობელია ყველა რადიო მსმენელის და მაგრამ ჩვენ აი მესამე არათემატური უბრალოდ არა იმ ადამიანზე საუბრობთ, რომელიც ჩაწერას ჩვენ ალბათ ვერ მოახერხებთ, რამეთუ ამის თარგმანიც არ არსებობს, ანუ ეს მომენტია, ანუ ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, რომელიც ან ჩვენ საუბრობთ ცოტათი ისეთი ხმაურიანი პარასკევი გამოგვია, მაგრამ შხარონი ჩხრიალი უხდება რამე თუ კატალონიაზე და ესპანელებზე პარასკევი შაქარი შენ სხვა დაშორის დღეს ცოტათი თემატურად ახარ გამოწყობილი რამე თუ კატალონიაზე ესპანეთზე ვისაუბროთ, მთლად ესპანეთზე არა, უბრალოდ ჩვენი ბიჭი როგორც უყვარს კატოს ლაპარაკი, ამ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ძირითადი ანუ სტუმარი მოდი ესე ვთქვათ, კარლოს რუის საფონი გახლავთ, რომლის შესახებ დარწმუნებული ვარ, ბევრმა ალბათ იცის, მაგრამ ბევრმა არც იცის, ანუ ჩვენ ბევრი დიდი შესავალი გამოვიდა კატო, უბრალოდ ჩვენ ხშირად საუბრობთ იმ წიგნებზე, რომლებიც უკვე მსოფლიოში არის აღიარებული, რომელიც მსოფლიოში არის ნუ სხვადასხვა მიდგომა და სხვადასხვა არსებობს მიდგომა პოპულარობისა და ეს ლიტერატურა უკვე დიდი ბიზნესია და ცოტათი სხვანაირი თემა, ანუ ისევე როგორც არსებობს მუსიკა ორი ბიზნესი, ახლაც არსებობს ლიტერატურული ბიზნესი და იქ პირველ ადგილზე ყოფნა არნიშნავს ზოგჯერ იმას, რომ შენ ხარ კარგი მწერალი და პოპულარულობა კარგ მწერლობას არ განსაზღვრავს, თუმცა ეს ადამიანი ვიზა და ჩვენ დღეს ვისაუბრეთ კარლოს რუის საფონი, რუის საფონი ეს გახლავთ ადამიანი, რომელმაც უდიდესი პოპულარულობა მოიპოვა და გამოკითხვებიდან და მხოლოდ გაყიდვებით თუ ვიმჟელებთ, რაც შეიძლება ცოტათი პრაგმატულად შეიძლება ჟღერდეს და მწერლისთვის შეუფერებელია, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ამბობ, ეს ის ადამიანი, რომელიც აი ამ ყველაფერზე უფრო მაღალია, თუმცა ამაშიც კი იმარჯვა და ამაშიც კი
თავისი თავი გამოიღო და თავისი შედეგი გამოიღო მისმა შრომამ. Ну ეს კატალონიელი გახლავთ ეს ადამიანი, კატალონიელი რომელიც ну დაწერა და რა კონკრეტულ პირადად მე რატომ თუ შენ მომეცი უფლება რომ რაღაცნაირად თვითონ მომეწოდებინა. Არა, დეკორის მიზნით შენ ვერ იქნები ვერანაირად, უბრალოდ შენ მომეცი უფლება ეს რომ წარმოგდგინა და უბრალოდ ეს კარგია, რამე თუ ისიც კარგია რომ მე ლიტერატორი არ ვარ, ლიტერატურ კრიტიკოსი არ მე უბრალოდ წიგნების მკითხველი ვარ, წიგნების მკითხველი და ჩვენ სწორედ დღეს ვიმოგზაურებთ დავიწყებული მიტოვებული წიგნების სასაფლაო თი დავიწყებთ. ცოტა ესე ჟღერს, მაგრამ აი ამ კარლოს რუის საფონის ერთ-ერთი ყველაზე პირველი რომანი, ნუ უნდა ითქვას რომ ის ადრეც წერდა თინეიჯერებისთვის. კატალონი ბარსელონაში იყო დაბადებული, ჭეშმარიტი კატალონიელი იყო და ჭეშმარიტი ბარსელონელი, იმიტომ რომ უყვარდა თავისი ქალაქი და ბარსელონა მის რომანებში მხოლოდ ფონი არ არის, იმიტომ რომ ეს ნუ საოცარია, ნუ არ შეიძლება მეხლა ის დავიწყებ და გადავხავ თემას. ეს იყო ადამიანი რომელიც ბავშვობიდან როგორ გითხრა, ესეთი ჩაფიქრებული ბავშვები რო არის, ხო იცი, მუდამ რომ ბოტანიკოსებს რო ეძახიან, სულ რაღაცაი ჩკუის ხოლოფიც იყო, მაგრამ დაძრებოდა გოტიკურ ტაძრებში და ყველა ეგონა რომ რაღაც სასულიერო კარიერას გაყვებოდა, მაგრამ მას ეს მოწონდა, ეს გოტიკური ეპოქა არ მოწონდა, მას მოწონდა ეს მეკითხავნი ვარ, მე მახსოვს მეგი ჩვენს და ნუ აი ეს გოთიკის აღზევებ, გოთიკური რეალიზმი, ნუ ხარ რას არ გაიგებ ხოლმე, როდესაც იგი კითხვას იწყებ და კითხვას იწყებ, ანუ როდესაც სხვა რამის გულისხმობ და აი ეს რუის საფონის სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე და მე მაგალითად თუ ახო არის ხოლმე წიგნები, რომელიც გინდა რომ თაროზე ქონდეს, ან პატარა თარო რო აქვს შეზღუდული, რაოდ პატარა ბინაგა კოხთა რაღაცნაირად და პატარა ორი თარო გაქვს და გარკვეული რაოდენობის წიგნები უნდა დალაგდეს და მე ვფიქრობ რომ რუის საფონის ეს რომანი, რომელსაც ჰქვია ქარის ჩრდილი, ნუ ცოტა თი შეიძლება ესეთი მომენტია, ძალიან ლამაზი სათაურია და ესეთი შეიძლება ღიმილის მონგრელი რამე თუ შეიძლება სათაურით ესადო მსმენელის მოხიბლოა და რაღაც ერთგვარი რაღაც კეკლუცობაც კი შეიძლება იყოს ამაში, რა როდესაც ლიტერატურულ სახელებს იგონებენ ხოლმე, მაგრამ ქარის ჩრდილი კეკლუცობა და ყველაზე წარმატებული წიგნია ესპანეთში გამოქვეყნებული. ესპანეთში მარტო, ესპანეთში მარტო, ესპანეთში მარტო, ესპანეთში კი არ ქალბატონო კატო, მეორე წიგნი რომელიც რომელსაც ეწოდება ახლა ესპანურად, ესპანურადაც მიწერი, იმიტომ რომ ძალიან დღეს ძალიან ბედნიერები არიან ეს ახალგაზრდები, რომლებიც ეს ეუფლებიან, აი ძალიან ბედნიერი იქნება ეს ადამიანი, ვინც ახლა გაიგებს ამ კარლოს რუის საფონის არსებობას და მის აი ამ წიგნს, რომელიც ალბათ ინტერნეტში მოიძიებს და რაღაც და იმას ამბობდი, რომ აი იმ წიგნებიდან რომლის დებას თუ რომლის წოლას თუ რომლის ყოფნას მე ვისურვებდი ამ თაროზე, არ იქნებოდა ეს და სიამონებით თუ იქნებოდა ეს წიგნი გაყიდვაში, მე ვიყიდი და შენ ამას გაჩუქებდი. ანუ ეს არის შვენიერი საჩუქარიც არის, იმიტომ რომ ეს მართლა ისეთი წიგნია, რომელიც არ არის მხოლოდ ღირებული იმით, რომ ის არის პოპულარული გაყიდვადი და ყველაზე წაკითხვადი და არ ვიცი, ბევრი ადი ყურადღებადი და ყურისაღებადი. აი აუდიო წიგნები არის მიშას ერთ-ერთი ესე შენერთეთ განშტოება, ხო? თუ შენერთ საქმიანობა, ვისაც სლავურად შეგძლიათ რომ ლობთ ამ ენას, დასტაევსკის ენას, აუდიო წიგნი არის და შეგძლიათ მოისმინოთ. მაგრამ სავსები და უბრალოდ ყველანი, ვინც სხვადასხვა ყველაზე საუკეთესო თარჯიმნები თარგმნიან ამ წერილს, კარგი, მე ის დაუჯეროთ დრო და უთმოთ რეკლამას და შემდგომ დაბრუნდეთ კლავ ამ საინტერესო პიროვნებაზე საუბრით. უსმინეთ, აირჩიეთ და ისე ამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით. ცელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ აგძელებთ საუბარს ამ ბიჭის შესახებ, რომლის არის წიგნი ქარის ჩრდილი, გამდგა რომ არის ესპანეთში გამოქვეყნებული წიგნებიდან სერვანტესის მიერ, ეს ძალიან დიდი პატივი ეშქათ ყველაზე პოპულარული. La sombra de evento da da ხლობთ ეს შეჟღერს და ჩვენ საუბარი დაასრულეთ პირველი ნაწილის ჩვენი
გადაცემის, უბრალოდ შინ გადაცემის, რომ აი ესპანურად ალბათ ღირს მისი წაკითხვა და საუკეთესო მთარგმნელების მიერ არის თარგმნილი, როდესაც კითხულობდი აი რუსულ და ინგლისურად თარგმნა, ну არც ვიცნობ იმ წერილს, მაგრამ ну ეს მისთვის ეს დიდი პატივია, როდესაც ეს ადამიანი თარგმნის ვიღაცას ინგლისურად, ესე იგი ის ნიშნავს იმას, რომ ეს ნამდვილად ღირებული წიგნია. Და ის თარჯიმანიც კი ამბობს, რომ მე ვერ შევძლებო იმის ნახევარსაც კი, რაც სინამდვილეში არის ამენაზე თქმული. Ანუ ეს ჯადოქრობა, რაც ხდება მის რომანებში, ანუ თავიდანვე წარმოვიდგინე, მამას მიყავს 10 წლის დანიელი, ამ თან ბარსელონა არის სულ რაღაცნაირად ჩაბნელებული, სულ რაღაცა წვიმიანი, სულ ნისლიანი, რაღაცა ქუჩებში, ქუჩები სადაც ბალახი ამოდის, წარმოვიდგინე ბარსელონა. Ანუ აბსოლუტურად სხვანაირი ბარსელონა არ არის, ეს მოგონილი თან ეს ყველაფერი მისია, ანუ როგორც გითხარი, არ არის ბარსელონა მხოლოდ ფონი, სადაც ვითარდება, სხვაგან ვერ განვითარდება ეს ისტორიები და მიყავს ეს თავისი 10 წლის შვილი, სადაც ძალიან ესეთი ძველ გოთიკურ სახლში, ვიღაც ძალიან ესე იგი ძველ სამოში ჩაცმული ადამიანი, ამ საგან ძალიან ძველი ენით წერს, მაგრამ არა როგორ გითხრა, თანამედროვე, მაგრამ ძველი ენითაა, როგორც დაახლოებით ჩვენ წინა გადაცემაში საუბრობდით აკუნინზე, რომელიც აი ფლობს აი ამ არაჩვეულებრივად რუსული კლასიკის თვის დამახასიათებელ აი ამ ნიუანსურ რაღაც სიტყვებსაც კარგად ეთამაშება და კარგად ზის ჟანრობრივადაც, მაგრამ ამ დროს აბსოლუტურად თანამედროვე ხედვით წერს ამას და აბსოლუტურად თანამედროვეა. დაახლოებით ასე ხდება აქაც, თუმცა მე ამის შესახებ ვერ ვიმსჯელებ, ბუნებრივია, თარგმანი მაინც თარგმანია. და წარმოვიდგინე, მიყავს მამა აი ამ დაკარგული და მიტოვებული წიგნების სასაფლაოში, თავისთავად უკვე ძალიან საინტერესოა. ანუ ეს წიგნებია, რომლებიც თავისი საქმე გააკეთეს და რომლებიც მიატოვეს და ხდება იქ რაღაცნაირად რჩეული ადამიანებისთვის არის ეს დასაშვები და მამამისი არის ამ რჩეულთა რიგებში, რამე თუ არის ბუკინისტი, ბუკინისტური მაღაზია და შედიან იქ და ანუ ყველა რაღაც თავის ძალიან ლაბირინთებია, ანუ აბსოლუტურად სრულიად წინდაწინ არიცი შენ რომელ თაროსთან მოხვდები, შენი შინაგანი ინტუიციის და ალბათ იმ წიგნის დამსახურება, რომელიც შენ გელოდება, ანუ ყველა წიგნი თავის ადამიანს ელოდება, ძალიან საოდა წიგნი არის გასულიერებული და თვითონ ის პერსონაჟიც და ის ბიჭი იპოვის წიგნს აბსოლუტურ შემთხვევით, ვინმე ხულიო კარაკასის წიგნს, რომელსაც ჰქვია სწორედ აი ეს ჩრდილი, ქარის ჩრდილი, ანუ ეს რომანი რომანშია წესით ჩრდილი გზაზე, ჩრდილი გზაზე, ხო, ნუ ქარი ჩრდილი ჰქვია და აი ამ წიგნმა მთლიანად შეცვალა აი ამ ბავშვის მთელი ცხოვრება. ანუ და მე რა ხდება, მე მიდის, ანუ თვითონ ამ რომანში ასახული ისტორია ცოცხლდება უკვე სინამდვილეში და როგორ არის, ერთი დრო არის, მიუხედავად იმისა, რომ ეს ისტორია სხვადასხვა დროებაში ხდება, ანუ და აი ამ კარლოს რუის საფონის რომანებში ძირითადად 20-დან 70 წლამდეა ხოლმე, მაგრამ ერთ დროში ხარ სულ და ეს ისე ხელოვნურად არკი არ არის, კი შემოდის რაღაც წერილები, მოგონებები, მაგრამ ერთ დროში ხარ, არანაირად არ გადიხარ ამ ბარსელონიდან არსა, თუ მოხდები პარიზში აშკარად იგზნობა, რომ ცოტა უხერხულად გზნას და ყო ისე რომ დაბრუნდება ბარსელონში, ამოისუნთქავს ხოლმე და მიდის ეს ისტორია კარგად, ანუ ძალიან თავისებურად მე აქ ამოწერე ბარსელონას დახასიათება, ანუ თვითონ აი ერთ-ერთი მოქმედი გმირია ეს დანიელი, ერთი თავის მეგობარს ეკითხება, მეგობარი როგორ, ნუ ის ყოფილი თან ისე არის აღწერილი ყველაფერი, მთელი ეს ესპანურ კლასიკას იგებ აბსოლუტურად, იმიტომ რომ იქ რო შედის ამ თაროებში, ყובה ლამაზად არის აღწერილი, თუ აი ამ თუ ვინ არის განლაგებული ამ თაროებში, რომელი ავტორებია, იქ ტრუბადურები, იქ რაღაც და წარმოდგენი რა ხდება და თურმე ესპანეთის აი რო შეხედო ესპანურ ლიტერატურას რამ დიდი პროცენტი აქვს ზოგადად სოფლიო ლიტერატურაში, ალბათ 60 თუ 70 თუ მეტი არა, იმიტომ რომ გაოცებული ზოგადად აი ძალიან მარტო აი ბარსელონაში ნამყოფი ხარ შენ გათო? არა, მე მარტო პარიზში და ფარცხანაყანებში ვარ ნამყოფი. ფარცხანაყანებში არ ვიცი, მაგრამ ბარსელონაში აი შენ მე მინდა თან მე სიამონებს ის რომ შენ ფარცხანაყანებში გავლით ისიც. გავლითაც ხო?
გავლით ვარ ფარცხანაყანებში. მე გავლითაც არა ვარ და ყოფი სამწუხარო და იმედია ოდესმე მომეცემ ამის ბენდერება ისე როგორც ბენდერება ბარსელონაში ჩასვლისა და მინდა გითხრა რომ მე მართლა აი რაღაცნაირად ეხლა როგორც შენ მინდა რომ ეს ციგნი წაიკითხო რაღაცნაირად იმიტომ რომ მართლა ხის ეს ციგნი იმად რომ ეს არა მხოლოდ თუ წაიკითხო და შეინახო შენს კინგლიში და კონდეს ის რა ქვია ასე ელექტრონულად როგორც მსხალჩურის მე შენს მეთოდს მიზდევ და უკვე ნაკლებად და ესა რა ქვია არა მაგ პრობლემამ ტურისტ და ასე შემდეგ თუმცა ეს არის იდეალური მეთოდი რომ აღარავინ არ გთხოვს წიგნი მათო თუ ათხოვებ და მაშინ ვერ ათხოვებ როგორ ათხოვებ ჭირდება და ენცერ ძალიან როგორც ყველას არ მიყვარს წიგნების განათხოვება იმიტომ რომ უმეტესად მე ნუ ეს წიგნები რჩებიან იქ სადაც წაიყვანეს და თან განათხოვარ თან ეხა რაღაც უარი უთხრა და არ გაატანო და მე რაღაცა გოლი წყდება რომ აღარ გაქვს მქონდა და აღარ გაქვს და შენერ მეთოდია რა ჩემი ოქრო ჩემთან ხო მაგრამ ეს სიგნია რომელსაც ეს სიამონობით იქონებდი და არ ეჯერა დიწას აი ბევრჯერ წაიკითხავდი იმიტომ რომ მართლა სიამონება აქ არ არის ის მომენტი რომ კიდევ ერთხელ ამბობ მე ჩემი დამოკიდებულება ამ პოპულარულ ბისადმი და რაღაცა ბესელერების ავტორებისადმი ცოტათი ისეთია იმიტომ რომ ლიტერატურა დღესაც კიდევ ერთხელ გამიმეორებ ისეთივე ბაზარია როგორც მუსიკა და როგორც ნებისმიერი სხვა სფერო და იქაც თავისი რაღაც თავისი მენეჯერები ყავს თავისი რაღაცა კლიშეები თავისი აი მოძრაობენ თავისებურად იქაც მაგრამ და ცოტათი კნინდება ის რაც წერილისთვის დამახასიათებელია მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ადამიანმა დაწერა და მეორე მისი რომანი რომელიც ახლა ესპანურად ვერ წავიკითხო ანგელოსის თამაში რა როგორი გამოთქმა გაქვთ ესპანურად არ ვიცი ბრო ელჯივესო დელ ანჯელ ანხელ del ángel. Are chelebdebe gamtkhnaget. Khoda cielo tan la sagasnadi siambo mi khosun gune chlipineba es espanelebi da ამ მომიორდებიან ესპანელები და მომიწობენ და ფრანკო მონაგონი იქნება. თუმცა აი კიდე რისი თქმა მინდა აი აქ ამ მთელი ისტორია სამოქალაქო ომის მთელი საშინელება. აქ ამბავი სამოქალაქო ომის. ხო ამ მთელი აი სამოქალაქო ომის ტრაგედია ეს საშინელება ფრანკოს რეჟიმის მომხრეების და თვითონ აი ამ დროის ადამიანების რომლებიც სარგებლობენ რომლებიც აი ყველაფერი აქ მაგრამ ისე ბარსელონას დააბრუნებ. ბარსელონა ჯადოქარია დანიელ გესმით ის შენი კანის ფორებიდან აღწევს შენსავეს ხელში და გეუფლება ახლა ესე უნდა ეს დანიელი აი ამ ფლემინს თქვენ რისოტოსავით საუბრობთ ფლემინ თქვენ კი მუდამსინი პასუხობს ისა ფლემინი რადგან მხოლოდ ისეთების წყალობით როგორც რისოტოა ეს წყეული სამყარო იცევა ადგილად რომლის მონახულება ზღირს მაგრამ რისოტა ხომ მეძავია ეკითხება ეს ჩვენ დანელი ო არა ყოველ ჩვენთაგანი ადრე თუ გვიან ხდება მეძავი ხედულობაში მაქვს ადამიანები კეთილი გულით რაღაცა ბრავო მე ყოველთვის ესე ფიქრობდი სხვა შორის და რა საინტერესო როცა ეს რაღაცა ის ხო თან რა არის დაბადებას გასხო სხვა გარო აღმოაჩენ იმას რაზე ჩემ ფიქრი თან როგორი მომ გასო ჩვენ წინა გადაცემაში არისტონომიაზე რო ლაპარაკობდი და ცოტა არ იყოს მემძიმა ბატონ ჩხარტიშვილ აკუნინისა ესეთი სენტენციები და ფილოსოფიური რაღაც ესეთი და აი ეს ფენტეზი არ არის ხო ეს ნაკრძალის ფენტეზი არ არის ეს ყველაფერია თავიდან იდეები ის ნახე რა ქვია მას მოსაზრებები და ანუ თავიდან ამ ადამიანს ეს ადამიანი მოდი ისე ვთქვათ არის პროფესიონალი სცენარისტი. ცხოვრობს ლოს-ანჟელესში. მინდა გითხრა. კომპოზიტორობს. ანუ კომპოზიტორი ახლა დაიწყო, უბრალოდ არის მელომანი საოცარი და ნუ აი სხვადასხვა შეიძლება ბელა ბარტოკი კაცი გონია და ქალი. ბელა ბარტოკი ნამდვილად გონია კაცი. კაცური კაცი. აი ეს კონსერვატორი ალბათ მთავარი ამ პრინციპით უნდა იყოს ადამიანის ბელა ბარტოკი ქალი თუ კაცი. ავიენები ამბობენ რომ ბევრს გონია რომ და სხვადასხვა ალბათ მადამ ბელა მადამ ბელა ნუ ეს შენ ხუმრობ და მე მართლა მინახავს ადამიანებს შენ გიგულის ხომ მინახავს ადამიანები რომლებიც საუბრობენ და რაღაცნაირად ნუ ახლა მე ახლა არაფერ მუსიკოსი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბავშვობიდანვე უკვე გავიგე რომ ბელა არის კაცის სახელი და ჯორჯ სანდი კაცი არის თუმცა ხო კა
კაციც არის და კაციც ქალიც არის და ქალიც და მოკლედ ამაზე ლაბანის ვინ რო რითა გრძნობს შენ ქალზე და კაცზე გამოსნე თავდაცვის მინისტრი ქალი იქნებოდა დიდი აჟიოტაჟი რო გამოიწვია საზოგადოებაში მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება იმიტომ რომ თამარ მეფის დროსაც კი თავდაცვის მინისტრი ან ხო ზაქარია ხარგძელი გამოდიოდა და მაცა ძალიან საინტერესო და კარგი იქნება Kato, mă mulțumesc și eu, ești sazugadoebri, sazugadoebri, ratom să sazugadoebri, gata să mă literatur sazugadoebri să am. Am sit cu bisco. Ah, da, da. Cargi, sorry, absolut sorry și nici nu. Tu să mă tele Europa și e chiar ძალიან beuria Khalija. Are, mă martă ძალიან მომეწონა. Este titanes șeș pătiba sazugadoebri să verli ofti ra. Mă ერთხელ ჩვენი გადაცემის ექსპოდის გადაცემის კედელზე დავდე, ასე იგი 4 ესეთი შესანიშნავი მანდილოსანი ძალიან ესე ჯერს გაცმარო ესე რა ქვია მას ესე რო ესალმებიან ესე გო პუსოი галаვე როკუნი прикладывает მე ესე მასავლინ ხომ არა თავს ფარ ხომ არა მე მასავლინ მე რო галаვე ხო ესე რო მიესალმოს ქალს არ შეიძლება ბებია ჩემი როგორც იყო და ჩილმედლები ჩამოცვდებათ თუ რა არანაირ ჯერ უნდა დაიმსახურო ჩილმედლები რომ ჩამოგცვიდეს რაღაც უნდა კონდეს რომ ჩამოგცვიდე შორსაო ჩვენ თუ და გადაუხედ ჩვენს იმას მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბარტოკმა და ჟორსანს მაგემახსენდა ყოველ შემთხვევაში ნამდვილად აი კედელი მე კიდე კედელი გამახსენდა X კოდის კედელზე დავდე 4 ევროპული ქვეყნის ნიდერლანდებს სკანდინავია სკანდინავიის და კიდე რომელიღაც შვედეთის იქ ყავთ ქალი თავდაცვის მინისტრები და ისეთ როგორც ჩვენთან ამბობენ ვიძე ოთხენი ამ აღმომის მიღების დროს ნუ აბსოლუტურად ამიტომ არაფერი არ არის და ვიძე ომი ზედმეტად მნიშვნელოვანი საქმეა იმისთვის რომ ეს ანდო მეომრებს და თუ კი ქალი ქნება თავდაცვის მინისტრი ალბათ იარაღს ნაკლებადეთ გავაჟღარუნებთ ჩვენ მივდივართ ხო ევროპისკენ დაახლოებით ისეთ ისევე მიდის კატალონია ევროპისკენ და მთელი ესპანეთი თუმცა ჩვენი ბიჭი დასტი არ დასტირი ჩვენი ბიჭი ელულია ვება იმ ძველ ბარსელონას რომელიც აი რომელმაც ვერ გაიგო რა ხდებოდა და აი რაღაც ცოტა ძნელად მიიღო როგორც ანუ ფაქტიურად ჩვენი ბიჭი არის ძველი ბარსელონა ანუ ის გოთიკური ნეოგოთიკა მე არც ვიცი რა ერთ კარკალაქში ჩვენ თ როგორც იყვნენ ახანი იქნი არგეგონოს ახანი არგეგონოს ხო არის არ არის ძირძველი ბარსელონელი და რაღაცა ჩამოთრეულები იქიდან ეს ნუ მადრიდიდან ჩამოთრეულები და თან საოცარი რა არის კიდევ ერთ არ დამავიწყდეს რომ ეს მას ეს კატალონიელი ნაციონალისტები მოდი ესე ვთქვა ანუ კატალონიელი კატალონის ავტონომიის მომხრე ნაციონალისტებად არ მომნათლა მაინც ძალიან ფაქტორია ძალიან ცუდი პრობლემებს კი შეექმნეს ერთი პირი იმიტომ რომ ერთი პირი იმიტომ რომ ორი პირი იმიტომ რომ კატალონიურად არ წერდა ესპანურად და სწორედ აი ეს რომ კატალონიერი ბარსელონაზე და აი ამ თელამ სიტუაციაზე ესპანურად წერს აი ეს იყო ამბობენ რომ ერთ-ერთი ძალიან ისეთი თამამის აქციელი სარა უბრალოდ ეს კაცი არ ფიქრობს ამას ლოს-ანჟელესში ცხოვრობს წარმოიდგინე თან ვერიტანს ჰოლი ვუც მუდმივად სულ რაღაც ესეთი სამაპიროზე გადის და შენ მუსიკაზე გამოხსენ მუსიკა მოწონს მას მას ძალიან უყვარს ანუ შენ რომელი ადგილები მოწონს ბარსელონის გარდა ხო არსებობს რაღაცაო და კი რა თქმა უნდა მაგალითად ლონგ ბიჩზეო აკრის ციგნების მაღაზიაო და მე ხლა ინტერნეტში ვეძებდი და მინდოდა მენახა როგორია აკრის მაღაზია და სადღაძლი ნახე ერთ საათიანი ზიების შემდეგ ვიღაცის პოსტერ ჩერეს ვიღაცა შევედი და საო საოცრად დიდი რაღაცა ხო და რაღაცა საოცრად უზარმაზარი დიდი რაღაცა ძალიან უზარმაზარი დიდი ფართობი რა თავისი ლაბირინთებით პატარა გასასვლელებით და მივხვდი რომ ალბათ ეს იყო მისთვის დაკარგული ციგნების სასაფლაო და ალბათ ეს იყო მისი შთაგონების წყარო მე ესე ფიქრობ არ ვიცი და მუსიკას რაც შეეხება ზუსტად ასეთივე ადგილია მისთვის ლოს-ანჟელესში ეს არის ამებე მიუზიკ ესეთი რაღაც ესეთი მიუზიკ ჰოლია სადაც უზარ მაზარი ამება მიუზიკ იქ არის უზარმაზარი ესეთი დარბაზი სადაც მხოლოდ ვინილის დისკები იყიდება და შეხო ეს ჩვენი ბიჭი მხოლოდ ვინილის დისკებს აგროვებს და საოცარი კოლექცია აქვს და როგორც გაირკვა შენგან გავიგე და თან სხვა შეიძლება მის საიძეო აპირებდი შესვლას მაგრამ იქ
1000 რაღაცები მომთხოვა კატალონიელი თუ არა ხარო და ისე რა ქნო ბარსა მომწონს სანტა მარია სა კატალონიელი თუ არა ხარო და ერთი 3 4 დი პაროლი მითხარი და მამაში მინიკო და ნაპეტერო ესე გაწყვეტინებდა ვეჭრები აი ჩემი არასერიოზული იდეებით მაგრამ მან და ალბათ ღვთისმშობელი მარიამი ხშირად არის მოხსენებული და როგორი წერი ან ქალწული მარიამი თუ ქალიშვილი მარიამი ანუ ეს გავარკვიეთ თარგმნელებმა მაინც იციან რომ ქალწულობა სხვა არის და ქალიშვილობა სხვა არის ქალიშვილი და ვაჟიშვილი ლერო გოგოშვილი და ბიჭიშვილია. არა, ნუ და არა, ძირა რაღაცა. ამ ბოლო დროს რამდენ ჩემშობლები, ჩემთა ჭირაც ტელევიზორს უცხერენ, ირთობენ თავს ესე, იმიტომ რომ ჩემ აქ უნდა ჩაერთოს ალბათ ვინმე რო თქვენაერ ქალიშვილი რო ალბათ სახშებერას ის ტელევიზორს უყურებენ, თქვენ ხო არ გიყურებენ და თუ ჩართვა გნებავს მართლა არა იმაზე მე როგორი შვილი ვარ ჩემშობლების და ამდენ ასატანია ჩემი შინყოფნა ნიშამ რაგნებავთ რომ ჩაწეროს თეცა ეკითხოს თქვენთვის ამისთვის 917 რო SMS გზავნილი შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასთან. თარგმანში მაინც გავარკვიეთ ეგ საჭირო როტო სიტყვა. Ну მე იმედი აქვს რომ სწორად თარგმნიან. Ну ჩვენ საბედნიერო ჩვენ და საბედნიერო და რაც ახლა ჩვენ ახლა ცოტა გადაუხვით ჩვენ ბიჭს გადაუხვით და რასაც ჩვენ ახლა წერთ იმ თარგმანში რაღაცნაირად ჯერჯერობით აი ძველი ნორმალური თარგმებია თუმცა მე შეხედრია რაღაც თანამედროვე თარგმებში სადაც რაღაცნაირად ნუ აი ზერელეთ რო აკეთებ ყველაფერს იმისთვის რომ ხო უბრალოდ რო ითარგმნოს და მე მინდა რომ მე შეხედრის შენი დახმარება დამჭირდება იმისთვის რომ გავარკვიოთ თუნდაც აი შანტარამი ვინმე თუ წაიკითხა მას შემდეგ რა ჩვენ ის რაღაცნაირად გავაპიარეთ არა უბრალოდ გავაცანით ჩვენს მენელს აგუნის არისტონ მე ვინმე თუ წაიკითხა იცით რატომ იმიტომ რომ ეს იმიტომ კი არა რომ ის აღიარებულია და იმიტომ კი არა რომ მე მომეწონა თუნდაც იმიტომ რომ კატოს პარასკევის საღამო სტუმარია და კატომ შემოთავაზა აი შენ რაც მოგეწონა და ბოლო დროს ის მითხარი და მეც მომწონა მე მაგალ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ეს სიგნი როცა გამო მე მას შენ გაჩუქებ და ნებისმიერ ძალიან კარგი საჩუქარია ეს და ნამდვილად არ არის ეს ხო ეს არ არის მხოლოდ ის რომ დაუშვათ აი ცნობილი ადამიანი ბესელერი გამოვიდა თუნდაც ჰარი პოტერი ორი ვიშოვეთ ოი არა ამას ნუ ახსენეთ ეს ტკივნეული საკითხია ჩემთვის იმიტომ რომ ჩემ ეჭახს უმცროსი წევრისთვის ვერსად გადავატყავეთ მთელი ქალაქი და ვერსად ვერ მოვიძიეთ ეს ტკივნე და ვინმე თუ მათხოვებთ 917 8-ზე ესეც შეგიძლიათ ბომწეროთ აი აქ მე კი მან 917 8-ზე მომწერა რომ დაამთავრეთ ну ну დაუნთავროთ მაშინ და ну ფიქრობ რომ ჩვენ კიდევ რაღაცნაირად დავაინტერესებს ჩვენს მენელს რომ აი ეს ჩვენი ბიჭის თუნდაც ეს რომანი მოიძიონ და ესპანურ ენოვანი ვინმე თუ არის ну ეს ბედნიერება უკვე წინელით ასე რომ ну მომდენო საათში ჩვენც შევხვდებით და უსმინეთ აირჩიეთ და ისიამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით გწელდებით ჩვენი გაცემა და ჩვენ ესე კატალონიელები ვართ და ესე კატალონიელი ბიჭის შესახებ საუბრობთ რომელიც სულაც არ წერს თურმე კატალონიურად და ამის გამო შემოსწყვლენ კარლოს რუის საფონი კატალონიელი სერვანტესი ნუ ესე დაარქვეს და მისი ნუ თავისი კიდევ რომ გავიმეორებ და შევახსენებ რომ თავისი გაყიდვები თავისი პოპულარობით არ ჩამოვარდება აი ამ მე ანუ წინ უსწრებს მხოლოდ მხოლოდ სერვანტესი და ეს იყო ერთადერთი ესპანელი მწერალი რომლის ციგნის გამოცემიდან 3 დღეში თუ 4 დღეში 230,000 ციგნი გაიყიდა მხოლოდ ესპანეთში ну ეს არის წარმოუდგენელი რეკორდი რომელიც მან მოხსნა და მხოლოდ ამ რეკორდების გამო არ საუბრო ჩვენ ამ ადამიანზე უკასრავად მე კი აქ იყო და უცებ აქ რა და რადგან ნახ არის და მშვიდნი ну ხო და რას შემკითხეს ფენტეზია არის თუ არა რა თქმა უნდა ეს თავისთავად ეს ადამიანი ვთქვი რომ არის სცენარისტი და თავიდან თავისი კარიერა არა თავისი მწერული მოღვაწეობა სწორედ ამ ჟანრში დაიწყო და მე არა მაგ წაკითხული მაგრამ დარწმუნებული ვარ საოცარი სასიამოვნო წასაკითხი იქნებოდა და როდესაც მას კითხეს რომ ეს თქვენ თინეიჯერების წერდო მე არავისთვის არ წერო მე
არც ჩემთვის არ წერო, მე წერო იმისთვის რომ ნუ დავწერო და მე არ წერ რომანს, რომანი თვითონ წერს. ხო, მაგრამ თვითონ ის რომანი რომელიც არის ჩვენი ცენტრალური ანუ ცენტრალური ფიგურა, რომანი ფიგურა როგორ შეიძლება იყოს, ნუ ცენტრალური ღერძი პროფესორეთ აი ამ ადამიანზე საუბრისას, ანუ ხერხემალი რომელზედაც აგებულია ეს მისი მწერული მომენტი, ეს არის ქარის ჩრდილი, რომელიც სპირად მე მხოლოდ ერთი რომანი მაქვს წაკითხული და მხოლოდ ამაზე შემიძლია ჩემი რაღაც სპირადი აზრი თქვა და რაღაცნაირად შე როგორ აღმოაჩინე შენთვის არ ვიცი, აი როგორც იმ პატარა დანიელმა რომლის მამა მიიყვანა დაკარგული წიგნების სასაფლაოში, ინტერნეტში შეიძლება იპოვო გზები ამ სასაფლაოს და ძალიან ბევრი ნუ არ ვიცი, თავისით ხდება ისე, როგორც მე ყოველთვის ვიმეორებ და დავღალე ჩემი მსმენელები, როდესაც მე მიყავდა ის კოდი, რომ თემას ვარ ვარჩევდი, მაგრამ თავისით მე თავისით იმაშებოდა, მაგრამ მოხდა ისე, მე არ მქონდა ანოტაცია წაკითხული, უბრალოდ რაღაცნაირად ის პერიოდი ამ ჟანრში ვიყავი, ამ ჟანრით ვიყავი გადაცებული, ფენტეზის არასოდეს ცხოვრებაში ვინმეს რო ეთქვა, რომ მწვანე ჩაის დალევდი, გამიკვირდებოდა და ეხლა მწვანე ჩაის სვამდ, ვინმეს რო ეთქვა, რომ ფენტეზის ამ ფანტასტიკას აიკითხავდი, გამიკვირდებოდა, იმიტომ რომ ეხლა ამას ხულობ, მაგრამ ალბათ თავისი მომენტი არის, რომ არ შეიძლება რაღაცნაირად ჟანობრივად ჩაიკეტო და არ შეიძლება მხოლოდ კლასიკა იკითხო და მხოლოდ დაუშვათ ისი კითხო, რომელიც პოპულარულია და რომელიც კითხვადია. თუმცა ჩვენი ბიჭი ამით არის გამორჩეული და ალბათ ნამდვილად არის გამორჩეული, რომ ის ესთეტიკა დაუშვათ ის ტრადიცია, რომელიც ზოგადად ესპანურ ლიტერატურას ახასიათებს, მასში არის. კიდევ თუ ვიტყვი, რომ მას არ აქვს ნახმარი არცერთი თანამედროვე სიტყვა, მანქანა, ავტობუსი, ან ტელეფონი, ან რაღაცნაირად ისეთი, იმიტომ კი არა რომ შეგნებულად აკეთებს ამას, უბრალოდ იმდენად არის ამ ძველით გატაცებული, რა ქვია იმას, საფლავები რო უყვართ, ტაფოფილია, ხო, ხო, ნუ ტაფიდან მახსოვს იმიტომ, რომ ტატოფილია, ხო, რა ნოტოზე იწყება და რაღაც ტაფასთან ასოცირებული, ტრაქტოფილია, ტრაქტოფილია, ეხლა რაღაცა სუციტყვი და მომხსნია საერთოდ სამსახური და ტატა, ნუ აი ნამდვილად არის მასში აი ამ იგრძნობა, რომ მას ეს დაკარგული ბარსელონის ძიება უნდა, თუნდაც ეს სასაფლაოები, თუ ჩვენი ბიჭი, წინა ბიჭის ასეთი აგონინი, რომელიც ასევე კლადბიშის ისტორია აქვს მაგას დაწერილი, სასაფლაოში გააწევინა, ხო, მაგრამ აბსოლუტურად სხვა ბარსელონა და მთელი ეს ფანტასმაგორია, რომელიც ამ რომანში არის, ნამდვილად არის, ფენტეზი არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს ზღვარი არის, ისე არის დაცული ეს ზღვარი, აი რო გეგონებ რო ახლა ვიღაც ფენტეზია. პრინციპში რომ იყოს, კარგი იქნებოდა, ფენტეზია, ფენტეზი მიყვარს და უფრო შენ მაყურებელი უნდა იყო მაშინ და არა მონაწილე. ამ შემთხვევაში კი ბატონო, სიამოვნებით და ცხელში ყოველთვის. არა, ესეც რომელი ფენტეზია თვითონ ესეც სპექტაკლები რო იქნება ხოლმე, რა თითქოს მაყურებელიც მონაწილე ეგეთ ფენტეზი. ხო და აქაც სხვადასხვაურის იგივე მომენტია, ანუ აქ როდესაც ეს ბავშვი ბიჭი აღმოაჩენს ამ წიგნს და იწყებს ამ ავტორის შესახებ ძიებას, ვინ არის ეს ავტორი, რამე თუ საოცარი რაღაცა თხრობაში და შემდგომ მის ბიოგრაფიაში 10 წლის არის, შემდეგ კი ხდება 12 წლის, ნუ აქ ბევრი რამ ხდება, აქ ხდება სიყვარულის ისტორიაც არის, აქ არის როგორც გითხარი სამოქალაქო ომიც არის, აქ არის ფენტეზიც არის, ვიღაცის აი სული დაუშვათ მთავარი გმირის ყველაზე მანკიერი მხარე ამოდის ამ რომანიდან და საბოლოო ჯამში იტყვება, რომ ეს არის ის ცოცხალი ავტორი, რომელიც არ გარდაცვლილა, არამედ თავის წიგნებს თვითონვე წვავს და მე ახლავე უნებამს მომცემ, მე ახლა ვიპოვე. როგორც ეს თვითონ აი მთავარი გმირი ამ წიგნზე, ანუ წიგნი სათაური წიგნისა, სწორედ აი დენიელის მიერ ნაპოვნი აი ხულიან კარაკასის მიერ დაწერილი წიგნია, ქარის ჩრდილი და ესე ქვია, რომ ანუ რომანი რომანში, ეს თამ რომანს უნდა ერქოს მიტოვებული წიგნების სასაფლაო, რომ კითხო, მაგრამ ნუ ესე ქვია ის წიგნი, რომელიც მან იპოვა და ეს დანიელ რომელსაც მისი ერთ-ერთი პირველი მისი სიყვარული ბრმა გოგო, რომ საოცარი ტრაგედია არ ქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პირველი სიყვარული ხო როგორი მწარია და ესეთი ალალი გზნობა ქონდა ამ გოგოს მის მიმართ და როდესაც შეუსტრებს ის ამ გოგოს აბსოლუტურად ისეთ ადამიანთან, რომელთანაც არც უნდა ყოფილიყო ის გოგო წესით და რომელზედაც ორივე საუბრობდა, რომ ეს ისეთი პიროვნება, ნუ მოკლედ ძალიან ტრაგედიაც არის სიყვარული, ბევრი რამ არის აქ არის, აი
ჟანრობრივა ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან საინტერესო და რასაც ახლა ეს დანილი თავის აი ამ წიგნზე. ეს არის ისტორია წიგნზე, დაწყევლილ წიგნზე, ადამიანზე, რომელიც ის დაწერა, პერსონაჟზე, რომელიც რომანის ფუძლებიდან გადმოვიდა იმისთვის, რომ დაწვას ეს წიგნები. Nu, ეს არის ციგნი ხალაძე, დაკარგულ მეგობრობაზე, ეს არის ციგნი სიყვარულზე, სიძულვილზე და ოცნების ისტორია, რომელიც ცხოვრების ქარის ჩრდილში ქრის. Ანუ ესეთი მომენტია. Რაღაც ძალიან საინტერესო, აი ესეთი სულნელი აქვს, თითქოს ახლა გოტიკური რომანი დაიგულისხმება ხოლმე ამაში არა, მაგრამ რაღაც შუა საუკუნეებრივი და როდესაც აი ანუ ის ადამიანები, რომლებიც ამ სტილში წერენ, რაღაც ბუენდიები და მახსენდნენ თავის ასეთ. Მე კიდე მე ხო კი მართალი ხარ და მე კიდე მქონდა ასოციაცია უფრო იმ უმბერტო ეკოს მომენტი იყო და მართლაც ამბობენ რომ უმბერტო ეკოს ადარებენ ამ წერას, თუმცა ამ აი დეინ ბრაუნსაც ადარებენ თავისი პოპულარ თავისი ამ ჩაქსოვილი ისტორიებით, იმიტომ რომ ისეთი მისტიური თემებია, ძალიან უცნაური, აი მთელი როგორ ხარ ისე დაძაბული ხარ აბსოლუტურად, სიუჟეტს მიყვევი, არ იცი გახსნა სად რა მოვილის, გმირებიც ისეთი ფაქიზები არიან, ისეთი ადამიანები არ არიან, ისე სუპერ გმირები და რაღაცნაირად დაჯილდოებულები, ან ძალიან კარგი ადამიანები, თავისი ისინი აქვთ, რა სუსტი წერტილები აქვთ, თავისი შეცდომები აქვთ, ამ შეცდომებით არიან არაჩვეულებრივად მომზიდველები ყველანი და ну, саболо ჯამში, როგორც გითხარი, ეს ედგვარი ხო თუ შეიძლება ესე ითქვას ტრილოგია, მაგრამ პირობითი სახელია, მაგრამ ამის შემდეგ აი ამ რომანის შემდეგ მე ხლა სხვა რომანები არა მაქვს ჯერჯერობით საკითხული, თუმცა მე მინდა რომ შენ დაიწყო ამ ციგნის კითხვა და შემდგომ შემომიერთე და მე ერთად უკვე ვისაუბროთ, უკვე მეორე რომ ვისაუბროთ, არა ნახე, ანუ შევაწყოთ ახლა ამ ჩვენ სმენელს უბრალოდ ჩვენ ვაცნობთ ავტორს და მე ფიქრობ რომ შენ გადაცემას ეს პლუსიც აქვს და ამ X-codes არა უფრო X-codes ვერ მოვიში მაგრამ კოდექს აუდიოს რო შეხედო სხვა შორის ესე იწერება X-codes აუდიო ვერბალურადაც და ისე ვიზუალურადაც რაღაცნაირად ერთმანეთს მან შორს არ წავედით მაგრამ იმას ვამბობ რომ რას ვამბობდი შემაგვიგე აი რა წავიკითხავ მე ხო და შენ რო წაიკითხავ მე რა თქმა უნდა ნუ მე ამაზეც ვისაუბროთ ოღონს ნუ თუ რა თქმა უნდა სურვილი ექნება ჩვენი რადიო მსმენელებისა მაგრამ მე იმას ვამბობ რომ აი შენი დახმარებით გადაცემის დახმარებით და აი კოდექს აუდიოს ფარგლებში ვამბობ ხოლმე ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ისაც ავტორები გავაცნოთ რომ ჯერ არ არიან თარგმნელები და ნუ ფიქრობ რომ სათარგმნი არის იმიტომ რომ თან ეს ტრილოგია სამი გამოვიდა და ეს ტრილოგია რომ ითარგმნოს ეს იქნება არაჩვეულებრივი დიდი საჩუქარი მსმენელებისთვის ნამდვილად და საჩუქარი პირდაპირი გაგებითაც და საჩუქარი აი გურმანული ლიტერატურ გურმანებისთვისაც იმიტომ რომ დიდ სიამოვნებას მიიღებენ თუმცა ამაზეც ბევრია დამოკიდებული ვინ თარგმნის ამას და როგორ თარგმნის რამე თუ კიდე ერთხელ ვიტყვი რა თქმა უნდა მას არ აქვს ესეთი როგორ სამბობენ თავის ჯალობით სადღაც წავიდა რომ არ თარგმნოს ხო და აფერო დედაკაცურ ესეთი რა არის ეს მოწაოთ სასასაცი ვა შესტერტონთან ახლა ესეთი რამე არ ხდება მაგრამ სხვა ახლა შესტერტონის შემდეგაც ხო უნდა დავიწყო რაღაცები და მემზადებით ნამდვილად და იქ რაღაცნაირად ხანდახან ესეთ სერიოზულ ტრაგიკულ ისტორიაზე ლაპარაკი მაგრამ ესეთ სასაცილო თარგმნები თანამედროვე თარგმნები რომ აი რაღაცნაირად მე მგონი შენ უკეთესად თარგმნიდი კატო შენ მაშინ გახსოვს ვიღაცას თარგმნიდი მე მგონი ა შანტარამს თარგმნიდი ხო და მე მგონა მოკიდო ხელი აუცილებლად ფიქრობ აი მე შემდეგ იყო ქარის ჩრდილი და ანგელოსთა თამაში და ფაქტიურად ეს არის ანუ მე აი ქარის ჩრდილში უკვე აშკარად უკვე ფენტეზი კითხავს ისე მინდა გავცე პასუხი რომ აი ამ პირველ იმაში ფენტეზი არ არის ანუ იქ არანაირი რეალური და ესეთი დემონების გამოსვლა და სხვა მიღმური სამყაროდან კავშირი და არსიდან ხმარსი ძახილი ესეთი მომენტი არ არის მაგრამ აი მეორე რომანში ქარის ჩრდილში სადაც უკვე ისე წიგთან არის ისე დაკავშირებული ანუ ის პიროვნება რომთანაც მოდის ვიღაცა და თხოვს რომ გამომცემელია და უნდა რომ თავისი ციგნი გამოუშვას და როდესაც ეს ახალგაზრდა ბიჭი შემდგომ იკვლევს ამ გამომცემის ისტორიას იკვლევა რომ ყველა ვინც ამ წიგნს ამშვენებდა ყველა რაღაც ტრაგიკულად იღუპებოდა ნუ ეს საკეთ თემა ამას არ ვეხები იმიტომ რომ არ მაქვს წაკითხული უბრალოდ მინდა მსმენელმა იცოდეს რომ ეს ტრილოგია პირობითად არის გაერთიანებული აი მიტოვებული ციგნი
გინების სასაფლო დაარქვა თუ რატომღაც ესე, თუმცა მე კარლოსის ადგილას აი პირველ რომას მიტოვებული ციგნების სასაფლოს დაარქვნი, რამე თუ თუმცა ეს ქარის ჩრდილი ძალიან რომანტიულად ჟღერს და სიმართლე რო გითხრა ეს რომანტიკული რომანტიული დასახელები და ეს პოეზური პოეტური დასახელებები ცოტათი მაშინებს ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე სათაურებზე ზოგადად ჰოლივუდში და ნებისმიერ აი თქვით რომ ლიტერატურული სფერო ესეც ესეთი ბაზარია, რაც არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ბაზარია, სადაც აი ამ ანოტაციებზე ცალკე ხალხი მუშაობს, ანუ ცალკე სამსახურიც არის, როგორც ჩვენ ახლა კრეატივი და დაუშვათ სცენარისტები, ხომ? იქ არიან ცალკე ადამიანები, რომლებიც წერენ ანოტაციებს. ისევე როგორც ცალკე ადამიანები ჰოლივუდში არიან, რომლებიც იღებენ პრომოებს და წერენ აი დასაწყისი და ბოლო ფილმისა, ხო? რაღაც აბსოლუტურად სხვა კადრები, ხო? ზოგადად ხოთ რა ხო არა ის ცალკე თურმე არის ხოლმე ფილმი იწება დასაწყისი სანამ ტიტრები გამოვა და რაღაც აბსოლუტურად სხვა კადრებია და ხიბულავს ეს და აბსოლუტურად ზოგი სპეციალურად იქ ქირაობს მაღალ პროფესიონალს რომ შემდგომ უკვე ანუ კოჭებში ეტყობა ხოლმე კინოს უკვე რაღაც ამ სიტყვაზე კოჭებში საერთოდ ყველას ყველაფერი ეტყობა და ნუ იცი ნუ შეგიძლია გააგზლო ამ ფილმის ყურება თუ არა შეგიძლია წიგნის საკითხვა განაგზო თუ არა და ესეც ეს მომენტი არის რა და ნუ ფიქრობ რომ კარლოს რუის საფონი არის ის ადამიანი რომლის თარგმნა ფიქრობ აუცილებელი არის ახლა აუცილებლობა არაფრის არ არის პრინციპში და ვერ ვიტან ხოლმე რაღაცნაირად რომ დაავალდებულებენ რაღაცის და ეს თუ არა გაგაკითხული ნუ არა მაქვს მე დონ კიხოტი წაკითხული ბოლომდე და არ მაქვს აი საერთოდ ომიდან შვიდობა ბოლომდე წაკითხული ვაღიარებ ამას და თუმცა ლევ ტოლსტოის ხო თუმცა ლევ ტოლსტოის კრუკჩიტენია მაქვს სახში რომლის პატარობიდან მამა ჩემი მაკითხავდა ქონდა მას ესეთი შედგენილი რა ქვია რაღაც თავისი ბებიოჩემის ბიბლიოთეკა იყო 1800 დათარიღებული ძალიან ძველი წიგნი იყო და ნუ ეს ქონდა ნუ არ არის სირცხვილი არ სირცხვილი არის სხვა რომ სირცხვილი არის ის რომ რაღაცნაირად შეკოლა ნუ სიცხვილი არის არ გიყვარდეს ზოგადად და სიცხვილი არის რომ იყო მხოლოდ აი შენი საკუთარი თავიც რომ არ გიყვარდეს ეს არის სიცხვილი და ვაფშე არაფერი არ გიყვარდა არაფერი რომ არ გინდოდეს აი სიცხვილი არ არის უბრალოდ ნუ ეს არის არასწორი და ესა და მოვეტონი და ეს არის ადამიანი კარლოს რუის საფონი რომელმაც რომლის აი მეორედ წაკითხვის სურვილი მაქვს მაგალითად და რომელიც კიდევ ერთხელ გავემეორებ სიამოვნებით ამ წინს შევიძენდი ვაჩუქებდი მათვის მისთვისაც ეს და საჩუქარზეც არის ძალიან კარგი ნათქვამი რომ საჩუქარიო არ ნიშნავს ადამიანს რომ ჩუქნიო მთავარი ის კი არა რომ ღირსი არის თუ არა იმ საჩუქრის მთავარი არის შენ როგორ ანუ შენ რას როგორ გზნობს ამ დროს ანუ შენ თუ გზნობ რომ ეს საჩუქარი უნდა აჩუქოს ეგ ის საჩუქარი თვითონ მიდის ამ ადამიანთან და ღირსია თუ არა ეს თვითონ გასაჩუქარი გაარკვეს ან ისეთი უცნაური პასაჟები აქვს რატომ? აუ, როგორ დრო ამოიწურა. Ну, არ ვიცი, მე ფიქრობ, შენ ის რომ შენ უკვე გაქვს იმის სურვილი რომ ამ ადამიანის ეს ხალხი შეგვიძლია. ახალი ბიჭი გაიცნო და წაიკითხო, ეს ალბათ ნიშნავს იმას, რომ შენთან ერთად სხვებსაც გაუჩნდება და 1-2 კაცით გაუჩნდება სოფელის აშენ. როგორც ამბობთ. კეთილ ჩვენ დავესრულეთ გადაცემა, რას ჩაწერ მომდევნ კვირაზე, მას ჯერ საიდუმლოდ გვიტოვებთ. არა, საიდუმლოდ არა, უბრალოდ საიდუმლოდ არა, უბრალოდ არის რაღაცა ნიუანსები, გასათვალისწინებელი, ჯერჯერობით მამა ბრაუნის ისტორიები გაგრძელდება, დღესაც დასრულდება შაბათ კვირას არ გადის ეთერში ეს ჩვენი კოდექს აუდიო. მამა ბრაუნის ისტორიები გაგრძელდება, მომდევნო კვირას ხუთ შაბათის შაბათი ისე მამა ბრაუნი იქნება და პარასკევი რომაა, მე უკვე ნახოთ და ჩვენ ის მანელი გაიგებდა რა თქმა უნდა შეთანხმება აღდგება და პარასკევს. კეთილი, უღმის მადლობა რომ როგორც ყოველთვის პარასკევი ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა მეგის და იმას ვინც არ ჩანს და ვისაც ერთითვის მერე ვიხილავთ და ჩვენ ოთხშაბათ შევხვდებით ისევ ერთმანეთს. უსმინეთ, აირჩიეთ და ისე ამოვნეთ კატოს ლიტერატურული საღამოებით.